ეხლა სტეკის მარცერი დაბურვაზე და საქარე მინაზე ათერმალური ფირი next სერია უნდა დავაკრათ, რა თქმა უნდა, სტეკის. შევამოწმოთ ეხლა ამ Rolls-Royce პულიმანზე. Rolls-Royce Cullinan. როგორი დაბურვით ჩამოვიდა მანქანა, როგორი პროცენტულობით. ესე იგი აქ რა ხდება? აქ არის 14%-იანი მაჩვენებელი, რაც 86%-იან დაბურვას ნიშნავს. საქარე მინა შევამოწმოთ. საქარე მინა დაბურული არის 53% და ეს საქართველოს კანონმდებლობის თანახმად 30% თუ აღიმატება დაბურვა, აუცილებლად დააჯარიმებენ და პიოპაობიძიები გაბრაზდებიან. ამიტომაც ახლა ჩვენ მოვხსნით გვერდებიდან დაბურვას, საქარედან დაბურვას, დავაკრავთ ათერმალურ ფირს და რამდენი პროცენტი დაждდება მაგასაც გაჩვენებ და წინა ორ გვერდსაც რა თქმა უნდა სტეკის მარცერით შევფუთავთ თუ გადავაკრავთ. მოკლედ 2 წამი დაგვერდით. ვერ მithვენ, ეხა მინდა შევამოწმო რამდენი არის ქართულად დამუქებული საქარე მინა. ირაკლი 2 წამი გააჩერე აძრობა რა, ვერ მოვithმინე. აი 22% არის დამუქებული, 78 აჩვენებს. მოდი აჩვენე თორე, მე სიტყვაზე რომ ხალხი მენდობოდეს, სად არის ეგეთი კაი ქვეყანა. აჩვენე? აწიე ხელი მაგალითად. ჩანს, ხო, 78% არის. ეხლა ჩვენ ამას რომ დავაკრავთ 15%-იან დამუქებას, ჩემი პროგნოზი იქნება რომ 22% გაიზრდება 15-ით. 22%-ის 15% რამდენი არის? ეხლა თქვენ მოიფიქრეთ მაგი. მოკლედ ეს ყველაფერი ხდება, იმიტომ რომ წებუ არ დატოვოს საქარე მინამ, ამიტომ ვათფობთ და ამიტომ ვაძრობთ დაბურვას ესე. თორე იქ ბორტ კომპიუტერია გამოტანილი, პატარა მაჩვენებელია კიდე რაღაც, ბევრი სენსორი ექნება, რა თქმა უნდა, Rolls-Royce ხდებით და არ ღირს მოკლედ გარისკვათ, რომ ბევრი წყალი ჩავასხთ. ამიტომაც ესეთი მეთოდით ავაძრობთ ახლა ჩვენ დაბურვას. ამზადეთ გადასაკრავად უკვე, ძველი დაბურვა მოხსნილია, გაწმენდილია და საბოლოოდ წერით რომ მოშორდეს, ახლა ჭირდება უკვე შამპუნით გაწმენდა. მაგრამ არის მიუვალი ადგილები, შეხედეთ, აი აქ. და გამოვჭერით ხელით ხელსაწყორო აქ შემძროლიყავით. სტანდარტული ზომის ვერ შვებოდა. ესე წინა შუშის გადაკრის პროცესი, ესე იკვრება, მოკლედ ფორმა უნდა გამზადდეს, საკმაოდ დიდი შუშა აქვს და კარგად სქელი შუშა აქვს. როგორც ეკადრება Rolls-Royce, მაგრამ კიდევ უფრო სქელი აქვს, ეს სქელი შუშა სტანდარტული არა ჯავშნურის მანქანებში პირველად ნახეთ ფოტოშოპში. მიდების პროცედურა ამ დროს უნდა მოშორდეთ სპეციალისტს, თორე ყველაფერს თქვენ დაგაბრალებთ, რომ იცოდეთ. ასე რომ მე შუშის საკეთ ვარ, თვითონ იქეთ მუშაობს და როგორც კი მიადებს შეუვარდები ახლა. თავარი პრობლემა გვაქვს ორი, პირველი მტვერი არ უნდა გქონდეს, ეს კიდევ ნაკლები პრობლემაა და მეორე ფირის კი არა და კარების არასტანდარტული ფორმის გამო, რეზინა როცა არის შიდა უფრო მაღლა ვიდრე წინა. არ უნდა დარჩეს ეს ფირი დაგეტილ მდგომარეობაში, როცა იქნება, არ უნდა იყოს ხილული, რომ ფირი აკვრე, ანუ რას ნიშნავს? აი აქ არ უნდა დარჩეს თეთრი კანტი, ფირი უნდა იყოს გადაკვილი და რეზინის ქვემოთ უნდა ჩავიდეს. ოღონდ შიგნიდან. ო, რთულია, იმიტომ რომ ვიწრო ადგილია. წავიდა დაპრესვა. ხოაქ თავარი არის ხა ქვედა ნაწილის ზედა ჩასმათორე, ზედა ნაწილი მარტივად ძება. აი, არის შესატენი ფირი, წეღა რო გითხარით, რომ სპეციალური ინსტრუმენტი გავაკეთეთ, იმიტომ რომ ვიტროში ვერ შედიოდათ, რომ აი ახლა აქ ფირი არის შესატენი და მერე დასაპრესი. აქ კარგია. წავიდა საბოლოო ჩასმის პროცედურა. ნახოთ ახლა გამოჩნდება თუ არა ამის უკან ფირი. ამასობაში პრობლემის წინაშე ვარ. ეხლა რა გახდება? ამ მანქანის ყველაფერი უკვე უნდა გქონდეს, ამას კარებიც ხო უნდა იღებოდეს წესით. ეხლა ნახეთ რა ხდება. გარეთა რეზინა, აი ეს რეზინა არის უფრო დაბლა, ვიდრე აი ეს შიგნითა რეზინა. ჩანს? არ ვიცი, ჩანს თუ არ გაქვს. ხო და ჩვენ გვინდა რომ ეს ახლა ისე გადავაკრათ, რომ მანქანა არ დავშალოთ ახლა, ამის დაშლა დიდად არ გვინდა. მაგრამ ეს რეზინა შიდა არის უფრო დაბლა. არის შანსი რომ უფრო მაღლა ბოდიში, არის შანსი რომ როცა გარედან შეხედავთ, აი აქედან რომ შეხედავთ, შეიძლება დარჩეს დაუფირავი კანტი, იმიტომ რომ რეზინის ქვევით ვერ ჩავალთ. ხო, და უნდა ჩავიდეს. ნახოთ რამდენად გამოგვივა. აი ბატონო, ჩავსვით საბოლოოდ, ხედავთ, ხო? და გაჩვენებთ განსხვავებას. აი აქამდე არის ფირი, აი. ეხლა ოდნავ დაბლა უნდა დავწიოთ, თორე ჩანს. იმედი არ გამოჩნდება. არ ჩანს, კაი. დაუშალად გადავაკარეთ. დუბაიში გადაკრული იყო დაშლით და ჩვენ დაუშალად გადავაკარეთ. საერთოდ არ ჩანს კიდე აქედან რომ ზღვარი არსებობს, იმიტომ რომ დაბლა ჩავიყვანეთ. მაგრამ გაჩვენებთ დაშლით რატო ჯობდა. ეხლა შეხედეთ, ოპა,
ჩაყაი, აქამდე არის ფირი. ხედავთ ხო, ქვევით ყვითელი და ზევით დაბურული აიღე. მაგრამ აქ მაინც რეზინის ქვემოთ არის ფირი, რაც იმას ნიშნავს, რომ მაღლა აწევა დაწევაში არც გადახტება რეზინაზე და არც არაფერი და იმუშავებს სამუდამო გარანტიაც ექნება, იმიტომ რომ სტეკის ფირია. ხო. ამაზე უკეთესად გადაკვრა, მხოლოდ დაშლით ხდება. მაგრამ დაუშვათაც იდეალური და არ ეტყობა. მხოლოდ იმ შემთხვევაში ეტყობა თუ ჩავძრებით სხვაფერი პლასტმასით. ვიზუალურად შანსი არა ეს რომ ვინმე შეატყოს, თქვენ არავის უთხრათ, ჩვენ არავის ვეთქვით და ვერც ვერ გაიგებს. ნო, გვერდით და შუშის ამბავი უკვე იცით. მალე საქარესო დავიწყებთ, იმასაც გაჩვენებთ. ვიჭრა ფირი. ესეც Spirit of the Ecstasy. ტეკის next სერია 85, რაც ნიშნავს 85%-იან გამჭვირვალობას და 15%-იან დამუქებას. აი ეს ფირია. ეხლა იძლევა ფენის საშუალებით ფორმა საქარემინის დასაბურ ფირს და შემდეგ უკვე მოხდება ინსტალაცია. აბა, ეხლა უნდა ამოვჭრათ სენსორების ადგილი. და მაგარი ტექნოლოგია აქვს დამაღამებული. შეხედეთ, კარდონი ჩაუყოლა, რო არ დახაზოს ფირი და დაასრიალებს კარდონს. აი ესე გამოიყურება კულინარის ინტერიერი. ო და დავიწყეთ ფირის გადაკვრა. ეხლა თქვენ არ გეგონოთ, რომ ჩვენ უკეთესი გამრქვევები არ გქონდეს, მაგრამ ირაკლი ვერ მიეჩვია თანამედროვე ტექნოლოგიას და ეს ნაჭრებიც მე ესე ვაკრავო და ჩვენს თარგებს მოკლედ არ იყენებს. წავიდა ახლა გაწმენდის პროცედურა. უბრალოდ გაწმენდილია, ძველი ქონდა დაკრული და წებოები დატოვა, უკვე გაწმენდილია და ახლა ტვერისგან გავათავისუფლებთ. ამ დროს ირაკლი კეტავს აბსოლუტურად ყველაფერს კარებში და იმედია ჟანგბადი გვეყოფა ჩემო ირაკლი და არ გავიგუდებით აქ. აქეთან ნახევარი უკვე გადაკრულია, დარჩა აქეთან ნახევარი. ესეც მგზავრის ხარეს დავიწყეთ ახლა ათერმალური ფირის დაპრესვა მოკლედ. აი ესე გამოიყურება. როგორც კი მორჩებით, როგორც გითხარით, ყველა შუშის დამუქებას გაჩვენებთ რამდენ პროცენტზე დაჭდა. სათხართ ეხა გაჩვენოთ ჩვენი დაფირული მანქანა, დაფირული კი არა, დაბურული მანქანა. ვაბა! ახეთ როგორი შავია. კანონის თანახმად წინა შუშები. იხილეთ ბატონო სტეკის მარცარით და ათერმალური ფირი. 30%-მდე დამუქებით საქარემინაზე. აი დასრულდა მოკლედ მეგობრებო, ესე გამოიყურება. ძალიან ლამაზია, რა ხარ სულ დაუბურა ვიყოს ეს მანქანა, რა თქმა უნდა, ისე ძალიან ლამაზია, მაგრამ ჩვენი დაბურვა ნახეთ რა მაგრა უხდება. მოდა ეხლა შევამოწმოთ რამდენი პროცენტზე დაждდა საქარემინის დამუქება. წინა გვერდთა შუშები უნდა იყოს სტანდარტი, იცით კიდევაც, ესეთი დეკვეთა გვაქვს, ხოლო საქარემინა ვნახოთ. აქედან ნაჩვენო. აბატონო 29%-ზე დაждდა საქარემინის დაბურვა. არ გაცდა 30. კიდე ერთხელ გადავამოწმოთ. კი ბატონო, 29%-ია ბატონო. 71. არ გაცდა 30, ხოლო გვერდითა დამუქებაც შევამოწმოთ ახლა. ეს უნდა იყოს არა უმეტეს 60-ისა და პლუს-მინუს საპატიებელი 5%. 62-61% თამაშობს ხედავთ კიდევაც მოკლედ. სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ ჩვენი ვიდეო. დანარჩენი უკვე თქვენ იცით, როგორ მოიწონეთ და გააზიარებთ და ასე შემდეგ.